Lare Wincom, meti, vitre tamashi. Mogisal mabit patonsese, rogor pikirobt, ra mnishnoloba enicheba, sakartvelos prezidentis da Amerikis Shertebuli Shtatebis prezidentis shekhvedres da rasakitkhebze gamakhuleben mkharaebi quratqebes saupris dros. Rasakvelli ekhla, iseti kveqnis, rogorits sakartvelo. Prezidentis, iseti kveqnis, rogorits Amerika, prezidenta, nebismier shekhvedras, nebismier shekhvedras. Ra sakartvelosatvis da sakartvelos nairi patara kveqnisatvis didi mnishnoloba ak. Хла მითუმეტეს უნდა გავითვალისწინოთ ერთი გარემოებაც, რომ ეს შეხვედრა ცით არ შედგება აი რაღაც სამიტის ფორმატში, როდესაც თქვათ ამერიკას ჩადის და უშუალოდ 10-15 ქვეყნის პრეზიდენტი და ობამა ხვდება პრეზიდენტებს და მათ შორის საქართველოს პრეზიდენტსაც. ესე იგი, ეს არის ინდივიდუალური მიწვევის დაგეგმილი შეხვედრა. ესე იგი, საკითხები განსახილველი Spectre ძალზედ ფართოა. Თქვა დაწყებული ავღანეთის მოვლენებით და დამთავრებული საქართველოსში მოსალოდნელი და დაგეგმილი არჩევნებით, ესე იგი. Ამიტომ ახლა რასაკვირველი არ არის გამორიცხული ისიც, რომ შეხვედრის მსვლელობაში წამოიჭრება სხვა საკითხებიც, რომელიც დღეს შეიძლება დაგეგმილი არც არის ამაზე. Ესე იგი, ამიტომ უნდა ვიმედოვნოთ ის, რომ ამ შეხვედრის შემდეგ მთელი რიგი თქვათ აი ეს მომენტები ჩვენ ქვეყნებს შორის ურთიერთობისა დაკონკრეტდება და ახალი სტიმული მიეცემა ამ თანამშრომლობას, ესე იგი. ბარაკ ობამას ვიზიტის გარდა საქართველოს მარტში უნდა ეწვიოს ჰილარი კლინტონი. თქვენთვის ცნობილია სავარაუდოდ ამ ვიზიტის შესახებ. Როგორ ფიქრობთ, ჩიკაგოს სამიტამდე ევროპელი ლიდერებისთვის იქნება თუ არა ეს ერთგვარი გზავნილი, რომ საქართველოს ნატოს ურთიერთობა ახალ ჭრილში გადავიდეს? აი ეს კონტაქტები, თქვა თეთრი სახლის სახელმწიფო დეპარტამენტის თავი ევროპელ მოკავშირეებთან, ესე იგი, არა მოიწურება მხოლოდ აი ამ შეხვედრების ჩარჩოებით. ესე იგი, მუშაობა მიმდინარეობს უკვე დიდი ხანია, ლისაბონის სამიტის შემდეგ, რო ვთქვათ. ვინაიდან ახლა არ შეიძლება, იცით, რომ აი ეს ჩვენმა ურთიერთობამ ალიანსთან მიაღწია რაღაც დონეს და შემდეგ თითქოს ისეთი შთაბეჭდილება იქნება, რომ აი ან ცოტა მუხრუჭდება, ან კიდევ ძალზედ ნელი ტემპებით ვითარდება. ახლა საჭიროა გარღვევა თუ არა რაიმე მნიშვნელოვანი მაინც ესე იგი მოვლენა ამ მხრივ. ახლა ამაზე ალბათ მიმდინარეობს ძალზედ ცხოველი მუშაობა, თანაც სამი მხრიდან ამ დროს, საქართველოს მხრიდან, დიპლომატიის მხრიდან და რასაკვირველია რუსეთის მხრიდან. ესე იგი, სამი დაინტერესებული მხარე არის, არა? ახლა რუსეთი ყველაფერს აკეთებდა, ყველაფერს აკეთებს და ყველაფერს გააკეთებს ჩიკაგოს სამიტამდე იმისათვის, რომ რაიმე მნიშვნელოვანი ძვრები, მნიშვნელოვანი წინსვლა არ მოხდეს. რუსეთზე ჩამოვარდა საუბარი და აი თქვენ როგორ ფიქრობთ, საქართველოში ამ ბოლოს დროს გამოჩნდა ასპარეზზე ბიძინა ივანიშვილი. არის თუ არა კრემლის ბოლო დასახდენი ძალა ბიძინა ივანიშვილი? მე არ ვეთანხმები აი ამ თქვათ თეორიას, რომ ბიძინა ივანიშვილი თქვათ დასახდენი ძალა არის კრემლის. იმიტომ რომ დასაყრდენი ძალა თუ რამეს ეყრდნობის შენ, არა, ეს ძალა უნდა იყოს. Და მე თვითონ ბიძინა ივანიშვილი არ მიმაჩნია დღეს ცით ისე გადამწყვეტ ძალად ქართულ პოლიტიკურ პასიანში, რომ აი რუსეთმა მთლიანად ფსონი დადოს თქვათ ბიძინა ივანიშვილზე. რაც შეეხება ბიძინა ივანიშვილს, მან თანამშრომლობის სურვილი გამოთქვა ორპარტიასთან, თუმცა ასევე ცნობილია, რომ იგი ასევე აფინანსებს რადიკალებსაც, რადიკალ ოპოზიციას. იმ კატეგორიაზე მაქვს საუბარი, რომელთაც სურდათ 26 მაისს ყველას კარგად გვახსოვს, მოეწყოთ სახელმწიფო გადატრიალება. აი თქვენი კომენტარი როგორ იქნება ამასთან დაკავშირებით? ოპოზიცია, რომელიც აი მოითხოვდეს, რომ არავითარი არჩევნები მხოლოდ გადატრიალებით, მხოლოდ აჯანყებით, ესე იგი, მე მაგათ ყურადღებას მივაქცევდი მაშინ ასეთ ოპოზიციას, თუ დავინახავდი საფრთხეს, რა ვთქვი, რომ ეს ძალა, ძალა, რომელსაც შეუძლია
ai zala șase, cadili sau romit cu anara, rumeața ce uzlie, martva, ce e da, pe nu, catastrofe, ce inași, magram, maglobahmet, des aiam ultraradicalul, nu ce e opoziția, romelic, holot cuci skeni ureba, holot acție biskeni ureba, holot rahat aiam galie bizda, džihure bizda, admiskeni ureba, magmul se segi, mati margi, kmede bis coeficienti, nul ze cu emotari, tres. Amit omicit, upro rad seriozulie, imaze unda vimșdelu de imaze gava mahulot urat greba. Asa cu reali e cla Ivanișuli sa eseti Monte Cristosuli Helgașli loba, nu cota e juba deps, misi efecturo bistual sa zesi, tolut, efecturo bistual sa. Ne mă gata tuli rom, is rom, ram din me partea, la poela sara. Ma la finanțează, este chiar și gășe bulpuri. Nu tăvi și neva, e clar, dar mi-a șeuzle. Ți tăvi desda, solui medo, acția și da dos pul. Tăvi des casino și tăvi gos puli, e clar, mi spuli. Verdau, știu, e te solelura trato harja puls. Cartea de moșez reba rom, bizine Ivanișuli, imediat că trebuie bulie, se acutare care motivită, stored amitom că dat scoite tăvi și meogulis chartva politicor procese bși. Ai tu câine comentarii rogoric neva, am stând de căuși repet. Bizine Ivanișuli Rom, să ai tot moum zadeblat ce moui da politica și. Nu, SOP e ce s-ar avea și a mari, ce s-a mis vom hrepși. Amitom e cu este e gheia, e spirveli talgam ceulebis, mereu cu e la noi mati, să ai tot cu ceași gagran, im simul din gadmohra, tot ari cu mai de mai, se sete, sa sorueli. Da, mere mohta și gravat, ai corectiv viera, raga tematurici cu pe vișec, nai calhis mițuva, mere gașuiba. Magram, isrom, meuhlemi, oanama, escarbiți hoheli, nu se bea obi, niat haroșe și isni. Fărat om elementarul, tra. Ok, e hlami se înțavi, e tre, coru, e gata, e zan, gamcerea, hikalie, seti, halbatonia, ves, ce mi me gubari, rama sa corelizia, unde vezi perspectivul, izavisari. Nu e hleseti tavazieni, reveransebi, samțu harot, șirat, vera sa haus, realuba se hla. Politica, e ci tarșeit leba, e ces, e laboratoria, sadac, și e gidlia, dreși huti, Cuat da cea a tarot, ara? Se gheara, ari se sați de laboratoria. Politica și romodihar, ragați zurgze, twirti, mochi de buli unda conde se seghi. Elementarul at, dat gema momenti rode sa am calbatos, mulțeps, maseptam piri spirit goma, șehuedra masepta. Sada țariți, romel Xenia Diasahlis, rașe ghechit heba. Sada țariți, ra problema ța moici leba. Țina sta hoare țiera, Poate că ne-am prezentat, rohte, vamo de nahal, ha, e ci su, vidva se trăiesc, zogi madluba se obneva, zogi ragața stros, zog ragața sasakle do roca, akșez, leba, ragața se ego. Cit, ai ama sukle, ci irdeba gamot stileba. Rasat șen, otktueși, hutueși, mieruatueși, verșeițe, absolut urat. Spadon sa sa mod ce va geamot, ce ni sa ubari, da sa bolo monahazi ca va ketot, ai rogor picrop, rogor e realoba, dres, cartul politica și da uahloesi periodis prognozi, tu ani rogor ce experti. Me ertiram, vici am asuțavle pupe, o zdar țărze metiera, isrom, constructiuli, țlieri, cargat organizebuli, opoziții zgareșe, Democratism, șenebloba, țalze, dedicate, hoi, snișnit, gas. Am azi biciuit neptuim, soplius, quella, democratiului, sahelmțipos, țarsului, da, cu atât drevan de loba, ce se zice. Am azi biciuit neptuim. Amitom, achidan gamom dinare, cit, rode sa țai opoziția Asia, daxaxulia, x aer tot ar gaur covelia, rode sa ți erti poziția țara, opoziția. Se zice, rode sa ți cuat opoziția, aia e sapurno sa hebi rod cuat, ara? Erti am bob srau su cuela, ce în mova, altheli su cleba, si cuela s David, cert cuela s cehe, si cuela da sa ceria, cuela da sa horetia, erti am la bos. Meore na țeli am bob srau, nu gășinia, ce e hel sa aravi sa ruahlept. Cuela s dau toi, pe se gisit, ki bavi s-a luat, ai sam sa hoși, cuela dar ceba. Ai controlul spălata și cuela dar ceba. Am zaluan și cuela dar ceba. Cuela dar ceba. Omul din ușa e bine schoanaira, te se ghi. Ai schoanaira, te mușe. Echla, halhi obivateli. Se ghi, romeli, țachedan, zoghi, ari roie, îmi hrobă, smagram. Ari lumpen proletariat, nu o să mă zic, dau hocea, tu alți. Se ghi, romeli, sați, ki de vita, ce stresa, e sidia, e citru, ai țavar toată gavina țilut.
AES ideea, AES revoluționari ideea, este tu oceanicile bizgasul sau revoluționari bizi ideea. Zici, es arcmnis aranair arc pons samokala cosazogonișen. Tut cu el arceu nebiș perspectiva ze mekit, hevite zici. Dres samtuharo cuel opoziția. Romelic, tkvat aiseti, cit ghirseuli da tanabari, zaliani da tanabar, tkvat resursiani, oponenti ikneboda martveli partiis arasebus. Didi madloba, saintereso saubristvis, patron Sasov, kargat zandebodet. Kargat zandebodet.